საბჭოთა კავშირი იმიტომ იყო რა ყველაზე, აი აქილევსის ქუსლში მოგვაგნეს რა, ანუ მიხვდნენ ჩვენი სისუსტეები რა არის და ძალიან ცუდად გამოიყენეს, რომ აი გირჩევნია რომ წამოწ, ეხაც ეხა რამდენი ადამიანია რომ წამოწოლილია რა, დაუნიშნეს, ხო იცით უნიშნავს ხელისუფლება იმას ხელფასის სახით უხდის ეგრეთ წოდებულ სოციალურს და იმას არ უნდა რომ განვითარდეს წინ და წამოწოლილია, დალევს უკვე შუა დღისას ერთ ბოთ არაყზე ხო ყოფნის ის, მეტი არ უნდა. დალიე რა უკვე კაი ღვინო, ერთი ორი დღე იმუშავე რომ უკეთესი ღვინო დალიო, ღვინის სამშობლო ქვეყანა რაღაც საწამლავი უნდა სვა რამდენი ხანი. მაგრამ არ უნდა. არ უნდა, იმიტომ რომ ეგ გაგვიკეთეს. აი, ხო გესმით, საბჭოთა კავშირი როგორი ქვეყანა იყო? ხო მახსოვს, არ არსებობდა, აი სოციალურად საკმაოდ დაცული იყავი, მაგრამ სინამდვილეში მთელი ხრიკი მაგაში იყო. შენ გეუნებოდნენ რომ აი ყველას გაძლევთ მინიმუმ 120 მანით ყველას ჰქონდა ხელფასი, არ მოკვდებოდი, გეყოფოდა თვიდან თვემდე, ხელფასიდან ხელფასამდე, მაგრამ შენ არანაირი ამას გაძლევდნენ და მთავარს გართმევდნენ, რომ ადამიანი იბადე იმისთვის, რომ ყოველ დღე წინ წახვიდე. მეორე დღეს იმაზე მეტი მიიღო, ვიდრე წინა დღეს გაქვს. ყოველ დღე განვითარდე, მეტი ისწავლო, მეტი შეიმოცნო და მეტი იშრომო.